მოგესალმებით. დღეს განვიხილავთ პულტს, რომელმაც FPV სამყაროში ნამდვილი გადატრიალება განახორციელა პორტაბელურობის და თავისი ბიუჯეტურობიდან გამომდინარე. ეს არის Radio Master Pocket-ი. არა, ეს არ არის, ეს უბრალოდ ჩიხოლია. ეს არის Radio Master Pocket-ი, ამ შემთხვევაში ILRS ვერსია, ყველაზე გავრცელებული და ზოგადად კომფორტული ვერსია არის დამწყებისთვისაც და არა მხოლოდ, ეს არის სრულფასოვანი პროფესიონალური ფუნქციების მქონე რადიო აპარატურა, რომელიც მუშაობს HDX-ზე, HDX სისტემა, ეს ოპერატიული სისტემა ასე რომ ვთქვათ. ამიტომ მოდი შევაფასოთ Radio Master Pocket-ი. დავიწყოთ დიზაინით და რას გვთავაზობს ეს დიზაინი. პირველ რიგში ვხედავთ მცირე ეკრანს, რომელიც ძალიან კომფორტული, რაც შეიძლება დაგჭირდეს იმისთვის საკმარისია ჩემი აზრით. საკმაოდ ბევრი FPV დრონი მაქვს და არა მარტო FPV, ყველაფერში, რაც კი შეიძლება დამჭირდეს, ეს ეკრანი ჩემთვის ჩემ შემთხვევაში საკმარისი არის. Pocket-ი ტყუილად არ ქვია, ჩემ ჯიბეში შეეტევა, მაგრამ ჩემი ჯიბეები ძალიან დიდია ხოლმე. რა შეგვიძლია კიდევ ასე ვთქვათ, სტიკები სტანდარტულად აქვე არის. ეს სტიკები რო არ იყოს გამოშველი, ამისათვის სპეციალურად არის შექმნილი უკან სივრცე, რომელშიც თავსდება, ძალიან ლამაზი ერგონომიული სტიკებია და ჯოისტიკის ფორმატში ჭერისას და არა 4 თითით საკმაოდ კომფორტულიც გამოდის. მოდი დავამაგრებ. ჩართვის ღილაკი, ტრიმერები, რომლებიც ნაკლებად გამოგადგებათ. სხვადასხვა ღილაკები, რათა გავნახორციელოთ ეკრანზე მიმდინარე პროცესები. გვაქვს ზემოდან ერთი არჩება, ამაზე ხშირად ბუზერს ვაყენებ, ხმაურს იწვევს, რომ თუ ჩამომივარდა რაღაც დრონი. ორი ორპოზიციანი სვიჩი და ასევე სამპოზიციანი სვიჩი ასევე ზემოდან. ასევე USB-C პორტი Type-C ეგრეთ წოდებული, რომელთაც ვაკავშირებთ კომპიუტერთან და ვარჯიშობთ სიმულატორში. Smart Audio, ამით შეგიძლიათ დააკავშიროთ პულტები ერთმანეთთან და გქონდეთ რაღაც კოორდინაცია, ასე ვთქვათ, სწავლების დროს ვიყენებ, მაგალითად, როდესაც ახალი სტუდენტი მყავს. USB-C დამტენი უკვე, ეს თუ არის იმისათვის, რომ დავაკავშიროთ კომპიუტერთან, ამას ვიყენებთ იმისათვის, რომ დავმუხტოთ და რა თქმა უნდა, სტანდარტულად მცირე SD ბარათი, რომელზეც არის ის ოპერატიული სისტემა HDX-ი ჩაწერილი. შეგიძლიათ ნახოთ ახლოდან, საკმაოდ ლამაზი ერგონომიული აპარატურაა. მას ასევე აქვს უკან მოდულური სისტემისთვის საკავშირო პინები. ეს თუ არის ILRS-ი ამ შემთხვევაში, როგორც გითხარით, შეგიძლიათ აიღოთ მოდული, რაღაც მსგავსი, ეს ამის მოდული არ არის, ეს დიდი პულტების არის. ამაგრებთ და იღებთ უკვე გაქვთ როგორც ILRS-ზე მომუშავე, ასევე TPS Crossfire-ზე მომუშავე. შესაძლებელი არის, რომ არ ყოფნით მისი 250 მილივატის სიმძლავრე გადაცემის და ამისთვის დააყენეთ უფრო მძლავრს, 1 ვატიან ან 2 ვატიანი თუ გინდათ ILRS-ი ისევ. რაც შეეხება ბატარეებს, ბატარეები თავსდება აი აქ, ძალიან მარტივად, აფერთული აქ არ არის, ჩვეულებრივი 18650 ფორმატის ნებისმიერი ბატარეა შეგიძლიათ მოათავსოთ შიგნით. თავის საქმეს ძალიან კარგად ასრულებს, ბიუჯეტიც ძალიან დაბალი არის, შესასვლელად ვისაც უნდა სცადოს თავიდანვე მიკროპროფესიონალურ დონეზე ასე ვთქვათ, შეუძლია უბრალოდ აიღოს ეს აპარატურა და დაიწყოს საქმის კეთება. ფრენა, ჯერ ვარჯიში და შემდეგ უკვე გარეთ ფრენა. Pocket-ზე გვაქვს მცირე, უფრო შემცირებული გიმბალები, ეგრეთ წოდებული, აი ესენი სტიკები, რაზეც არის დამაგრებული. ეს არის Hall Effect Gimbal-C. ეს ნიშნავს, რომ სტიკები მუშაობს მაგნიტებზე და არა მექანიკურ პოტენციომეტრზე. გიმბალები არ ცვდება დროთა განმავლობაში და არის ძალიან ზუსტი. და რა თქმა უნდა, როგორც გითხარით, ელემენტები ძლებს ძალიან დიდი ხანი. მით უმეტეს თუ სპეციალურ რეჟიმებს დააყენებ, მაგალითად მე მაქვს სპეციალურად SIM რეჟიმი, ანუ სიმულატორებისთვის სახლშიო დავფრინავ, რადიო გადაცემას არ ახორციელებს, შესაბამისად მისი ენერგია ფაქტობრივად არ იხარჯება და რავი, შემიძლია თვეობით ეგრევე ვიფრინო, ისე რომ არ მომიწიოს მისი დამუხტვა. ხოლო როდესაც რთავთ უკვე რადიო გადაცემას, მაშინაც კი საკმაოდ დიდხანს შეძლებთ ფრენას. ჩაშენებული ILRS მოდული არის 250 მილივატიანი სიმძლავრე. ეს არის ერთ-ერთი დაშვება, რომლის გამოც ის ასეთი ბიუჯეტური გამოვიდა. ეს ავსებით საკმარისია, რომ კილომეტრებზე ვიფრინოთ. ძალიან თუ მოვინდომთ, ცოტა long range-საც შეგვიძლიათ მიუკაკუნოთ, ასე ვთქვათ. აქვს, როგორც გითხარით, უკან nano module bay, ანუ მცირე მოდულის ჩასაყენებელი, რომელიც მცირე იქვია, მაგრამ მცირე მხოლოდ ფორმატის დაკავშირების ფორმატით არის, დანარჩენი ჩვეულებრივი სრულფასოვანი 1 ვატიანი ან 2 ვატიანი შეიძლება იყოს. ხო, ამიტომ აუცილებლად გაითვალისწინეთ, რომ მოდული, როცა მოდულის ყიდვას თუ დააპირებთ, როდესაც შეიძენთ, მნიშვნელოვანი იქნება, რომ სწორი პინები ავირჩიოთ. როცა გვაქვს სტანდარტული Crossfire-ი არის ეს, ნანო თუ არ ვხსნები, მიკრო, კი ბატონო, TPS Crossfire-ი მიკრო, კავშირი აქვს სხვანაირი. როგორც გითხარით, ეს Nano Bay არის ცოტათი განსხვავებული, მაგრამ ამ თავსებადობა როგორც ასეთი არ აქვს. ზოგიერთი ადამიანი, რა თქმა უნდა, 3D პრინტერზე საინტერესო რაღაცებს ბეჭდავს და მცირე გადამყვანს აკეთებს და ესეც შეიძლება იქ დაამაგროთ, თუმცა გავითვალისწინოთ, რომ თავიდან სტანდარტულად, მაგალითად ეს არის ჩემი Radio Master Boxer-ი, მისი მოდულის სამაგრი განსხვავდება. აი ეს თავსდება უკვე აქ.
და გააქვს ორი სხვადასხვა სიხშირის და პროტოკოლის უბრალოდ მომუშავე და მათ შორის სიხშირის ანტენა და კავშირი. Შეგიძლია როგორც ELRS-ი გამოიყენო, აი ეს ანტენა არის ELRS-ი, ეს კი TBS Crossfire-ის. გაითვალისწინეთ, როცა ჩართავთ აპარატურას, ყოველთვის გიჩვენებს თავიდან თუ რა შეცდომები აქვს. შეცდომები რა გაქვს დაჭერილი, ისაც არ უნდა იყოს დაჭერილი. ამ შემთხვევაში მიწერს, რომ SB არის არასწორ პოზიციაში, SB არის აი ეს. გადავიყვან სწორ პოზიციაში, ანუ საწყის ნულოვან პოზიციაში და შემდეგ უკვე ჩვეულებრივად ჩაირთვება. იმ შემთხვევაშიც თუ რა ვიცი სათქმელად არ გინდათ რომ ეს ჩამოწიო და გინდათ რომ აქ დატოვოთ, შეგიძლიათ უბრალოდ აიღოთ გორგოლაჭი, რომელიც ასევე არის ღილაკი, დააწვეთ და ეს ყველაფერი გაითიშება. ამიტომ არაფერი პრობლემა აქ არ არის. როგორც უკვე გითხარით, ჩვენს აპარატურაში არის ELRS მოდული, ანუ ELRS პროტოკოლზე მუშაობს. ხედავთ ELRS-ი, ნუ აქვს სხვადასხვა რაღაცები, გასართობები. ELRS-ი, როგორც გითხარით, მაქსიმალური სიმძლავრე ამ შემთხვევაში მას აქვს 250 მილივატი, რაც ვფიქრობ, რომ სავსებით საკმარისი არის FPV პილოტების უდიდესი ნაწილისთვის. ცოტას მინუსებზეც ვიტყვი, ზომა თუ დიდი ხელები გაქვთ, როგორც მე, რაღაც მომენტში არის რა, აი მაგალითად როგორც მე მიყვარს ორკონტაქტიანი ფრენით, ანუ 4 თითით როცა დაფრინავ, რათა უფრო მეტი სტაბილურობა ჰქონდეს, ცოტათი მეპატარავებ. თუმცა ესეც რა თქმა უნდა შეჩვევაზე არის ყველაფერი, ჩვეულებრივად შეგიძლიათ დაიჭიროთ როგორც კონტროლერი, ჯოისტიკი, რა ვიცი, PlayStation-ის ან Xbox-ის, ან რა ვიცი, რაც არის და ამით შეძლებ ფრენას უპრობლემოდ. ხო, დიდი ხელები როცა გაქვს, ცოტათი დისკომფორტი იქნება თავიდან. შემდეგ შეეჩვევით დამიჯერეთ და ნებისმიერ ფორმატში, რა ვიცი, გეზირში დადე და ასე იფრინე, ყველაფერი გამოგივათ. და რა არის ახლა ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი პლუსიც და არ ვიცი ვიღაცისთვის მინუსი, როგორც ჩემნაირი დიდი ხელება ადამიანისთვის, ბოქსერი, რომელიც ძალიან მაგარი აპარატურა არის, 2 წელია. მაქვს სხვა აპარატურები, იდეაში უფრო მაგრები რაც არის, მაგრამ რა ვიცი, მეტად შევეჩვია და შემიყვარდა ალბათ. და რა შემიძლია თქვა, რომ ნუ ზომაში ხედავთ რა ხელა განსხვავებაც არის. საბოლოო ჯამში, რომ ცოდნოდა თავის დროზე, ამის მაგივრად ვიყიდი ამას. იმიტომ რომ, ნუ არ მქონდა მე არანაირი ისეთი საჭიროება, რომ 30-40 კილომეტრზე მიფრინა, როგორც ამას შეუძლია. დაკავშირება დრონსა და პულტს შორის ძალიან მარტივი არის, ამისთვის არაფერი დამატებითი არ დაგჭირდებათ, მხოლოდ პულტი, დრონი და თქვენი ტელეფონი, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ ტელეფონის გარეშე არავინ არ მოძრაობს დღეს. ამაზე ცალკე ვიდეოს ჩავწერ აუცილებლად და გაგიზიარებთ უახლოეს მომავალში. დაწერეთ კომენტარებში თუ რაიმე კითხვები გაგიჩნდათ, თუ გსურთ რომ შეიძინოთ მსგავსი აპარატურა, დრონები, ბატარეები და ასე შემდეგ, აუცილებლად დაგვიკავშირდით ან კომენტარებში დაწერეთ მინდა და მე მოგწევთ შემდეგ პირადში და დაგეხმარებით როგორც FPV ჰობიში შემოსვლაში, ასევე სხვადასხვა აპარატურის შეძენაში. კარგით, შემდეგ შეხვედრამდე.